მიკროფონ ვოლიუმ. რამე თქვით? ნიკას შეღეცყვირიდან სისხლი მოდის, მაღლა წი ესე ხვთავი. მეც ემეცი აბა რა არის? აი მე ეხა მე უო! ბიჭო, ეს ქვებს ისვრის, ეს ქვებს გესვრის ეხა. მე ვერ მივალ ახლოს. ე, ჩვენ ტრუბებთ რა ხდება, სპლინტერმა რა გადაგვიარა. გინდა ბლյად, გიორგი ზაიბალ! ხო ეს რა არის? Sigma, Sigma boy, Sigma boy, Sigma. I like your ass, baby. უკან, აი უკან ვინმე მორი. Whoa! რა დარბი ხარ? Forest run. ოპა, იქ ვიღაცაა ჭამს რაღაცას. ნიკა, ვინ არის, ბლյად? დაერთი. არა, მე ჩემ ეშინდა. ჩემი დედა შეკოტილი რა მოხდა? შედი, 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 შედი. აა! აუ, ძალიან მაგარი ფოტოა. აუ, ეხა არ უნდა მოვკვდეთ, არ უნდა აუ, გიო, წადი ტვიჩზე გასტრიმე, ნადაობის გარეშე. აუ, მიდი ცადე მართლა. რა არ გინდა ბიჭო, მდიდარი იქნები. გახდები თუ ისა. ბლოგერი იმდენი ფული გექნება, რომ ხუთ დანას იყიდი. გეუბნები მე შენ. იგიო სტრიმერი. ბლյად სპორტს იყიდი, ისე იმდენი ფული გექნება. გაიგე? სპორტსმენი თუ არ გახდები გაიხარე. ჩამოღვარდე და მოკვდე. თავზე გაეცა. როგორ ჩამოხვდე? მიმთავრდება ჩემი მალე და. გასაგებია, კაი წამ. ეს იყო ეგ, კარგი და არ დაიგდე. ეხა მოკლავს ეს, შენ ის მოგზდევს რომ იცოდე გაიჭედა პროსტა წამო. მეც გადავიჭე. გიო. ე გადავიღე, გადავიღე თუ არა. გავიდა ნიკა. ნიკა, სერვერი ხარ დაზიანებული და ვერ ეგეთი სახე როგორ გავაკეთე? გასასვლელი სად არის? იქით უნდა წავიდეთ. უნდა გავიყვანო ეს. რა უნდა გაიყვანო წავიდეთ. შენი გაყვანავ სად ეს მე რა. ჯერ არ ვარ. საბ ამას არ გადავუარო, არა არ მიმაკლავ. რომელი იდიოტია მეთქნა? სურათს გადავიყვანო. აუ რა მოხდა გამოვყლებდები. ტუში დუში ნატუშე უმინა პისკანა პუშკე პუშკანა მუშკე ძეკი კაპა ნე იბაგა თოიუ ოპუ პაპუ დურა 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 დура, просто, просто дура, блядь, блядь, пиздец, дура, просто, просто дура. Ебать, გაიყვანე თუ არ მეთქნა მართლა. აბორტიში რო ავიყვანოთ, ჯერ დომავიც აღარ იქნებოდა. ეგ პროსტა. სიროტა ბანკში ვეღარ შევა. რო ავიყვანო. ვეღარ შევა რას ნიშნავს? წიროტა ბანკში. ტიპიმ თქვა აბორტიში ავიყვანო თქვა. წირატა ნიკა, იცი რა არის? წირატა ვიცი რაც არის და ბანკი რა შუაში. წირატა ბანკში ვერ შევაო. ბანკი რა შუაშია ვერ გავიგებ. იმ რუკაზე ხო იყო? და ბანკი? აა ეხა მიხვდა. დალბაიობ? მეთქი რავი რაღაცა. წასწაულ. ჩვენ ვართ რა რა მხარეს არის. ტიპი ქვის მსროლელია აქ. გავარტყი და დავაგდე. შენი დედა რა ნახო? ო, კაი კაცი. შენ ეხა გაიღვიძებ თუ რომელი საათია, ბლյად, საბა არ იძინებ შენ? მე გიცნობ ხედავს. რა ყლეა ის დარჩა, ბლյად. საბა ბლյად. ბანები მაგ მანქანებს. მე რო სურათს ვიღებ. საბა აუტისტია, ბლյად. რას უყურებ? მე ეხლა ვზივარ. ნიკა, ბლյად, დაინუთე დისკორდი, ტვინი მე ეხლა მოთხან. ვზივარ, დისკორდში უკმაყოფილო არი ჩართული მქონდა და შაბა იქ არ მოდის. მე აქ ვლოგი მიმყავს, ჩემო გამომწერებო და შემოგთავაზებ შემდეგში უფრო კარგ კონტენტს. აი არ ჩამჯდარა იძახის. არ ჩამჯდარ ხარ ვეუბნება. ნახე, ეხლა რო ჩავჯდებით, იქნება ყველაფერი კარგი. საბა ჩაჭე. Default Facebook ბლოგერები არიან. მე ვსტრიმავ TikTok-ზე, Facebook-ზე და ყლეობებზე არ ვსტრიმავ, როგორც შენ გაიგე, მე ვარ TikTok star, გაიგე? შენ ხარ კვერცხი. ბლյად, ათი სურათი გადავიღე უკვე. იმის კამერა უნდა მოვიდე რა. ამას გადაუღებ, ჩვეულებრივი კამერით ამ ყლეობას გადაუღებ. მე არა, ბლია. არა. ეხა მეც უნდა გადამიღოს, მეც ლამაზი გოგო ვარ, მაგრამ სიუჟეტისთვის ჯობია რომ გადავიღოთ აი ეს ნაწილი. აი აქ რო არის, სად არის? აი ეს. აა, შენ უკვე გაითესე? ნახვე ერთიდან სკვიდვარდ არ ვარ სპანჯბობი. შლუხი. ეს როლე პოლიციელებო. პოლიციელებო. მე ნახე სასა. დავაბარე. ტიპი ეგ შენი არის ეს რო. სად გაქვს რა ტიპი ბლია? ჩათვარხე ბოზი. დამტოვა მარტო, აი ესეთი ლამაზი გოგო დამტოვა მარტო. შეიძლება ესე ქუჩაში მარტო რო დავდივარ? იობანი ურატე. რან კი არა შენ მოგიტყან გამბდელი. დაიცა ვლოგებს ვიღებ იმაზე. რა ხდება ბლია? აი ერთი კამერა გამოგვადგა. ოპა. რა სიმპლ ბლია. აი ახლა მე მიმყავს რეპორტაჟი პირდაპირ ეთერიდან ჩემს უკან მორბის დებილი შავი ზანგი ყლე. უი ბლიად რა ხდება? შენ შიგ ხო არა ვლოგებს ვიღებ გააჯი აქედან. რას ისვი? ზაპას. უ უ უ უ ვაი ბლյად! ჩაჩექია გაიქეს. ჩაჩექია. მეგობრებო, ძლივს გადავრჩი ჩემი ლამაზი თეთრი. მეგობრებო, მინდა გითხრათ, ძლივს გადავრჩი. მადლობა ყველას TikTok-ზე ავთირთავ მალე აბა ჰე. არა, გიო, ბოლოს ყველას. ბოლოს უნდა დავამთავრო. OnlyFans-ი ჩენელის იმაშია. ხო, ჩემი OnlyFans-ის გამოწერა არ დაგავიწყდეთ კიდე ნახეთ რა ლამაზი ხედია მეგობრებო. ვინ აიღო ჩემი ფანარი, მომეცი აქ. საბა. საბას არ აუღია დიპიმ აიღო. იდი ნახვი შენ ჩუმად. მომეცი კამერა. რა მოხდა? კამერა იყო, მომეცი. როგორ უნდა იმუშავე შენ გულთან, როცა კამერა მომეციო, ფანარი მომეციო, პროსტო როგორ უნდა ვიმუშაო? თვითმფრინავში რომ ვიჯექით, ის გვესროლა, რა ქვია, მანქანა ნახე. უსმი, პროსტო რაზე ჩხუბობენ რა, აი დეგენერატები ესე. აუ, იდი ნახვი საბა. აი რა ვთქვა. ფანარი მომეცი. ფანარი მომეც. ეს რა არის, ეს ვინ? ფანარი კი არა, PUBG-ს კაცი ვით რატო გაიზმანე? ფანარი ვიყიდე ვის გინდა? ნო იმენა PUBG-ს კაცი. ვის გინდათ ფანარი 100? არა. ზაბა. ბოზო. მეგობრებო, აი ეს არის ჩემი ზანგი შეყვარებული. უბრალოდ უყურეთ რა ლამაზი თვალები აქვს. როგორ იყურება, შეხედეთ როგორ უყვარ ვარ. ეხლა ნახეთ ვაკოცებ. რა რაც აი ეს არის ჩვენი სიყვარული. ჩუს, შემდეგ ვლოგება ბოჟე. ფანარი გინდა 100-იანი თუ არა, ბლა. კი. აი მეგობრებო, ჩემი შეყვარებული ეხლა გადის, ეწყინა. სად არის? აი ეს არის. ცალი ხელი არა აქვს, ექსპერიმენტი გავაკეთეთ და მოწყდა. მაგრამ ამას რო არ შევხედოთ, აი რა ლამაზი ხედი არის აქ, აი ფეირვერკებს უშვებს მოსახლეობა. ხო არა. ეგ ფანარი გაიკეთე ტრაქში, იქნები ციცინათელა. რა გამანებე თავი. მოგასირა ბიჭო, შენ შიგ ხო არა გაქვს ბიჭო. აი მავიწროვებენ ზანგო, ჩემო შეყვარებულო, მავიწროვებენ გააჯმეინე ეხა, მავიწროვებენ ვაიმე ხალხო გავიკეცი. კაი, ეხლა ბლოგი უნდა გადავიღო და ჩუმად. ბლოგს ვერ გადაიღებ. არა, არ გადახვიდეთ. არ გადახვიდეთ, არ გადახვიდეთ. ხო ქალეს აბა ვნახოთ. თავში აქ ვიქნები პუშტ დოგი. აი ნუ ეხლა. არა, ეს იმიტომ კი არა რომ რეკლამაა, ბლა. იჩუმეთ აუ არ შეიძლება. ზემოთ პარკინგი წერია. აჰა, გაგიზიარებ. რო პარკინგია, ბლა. ნუ ეხლა ესეთი ლამაზი გოგო რო იჯდება. ვებფრემში, რა თქმა უნდა, ხო ჯერ როგორ უნდა გადავხვიდე. დაიჯვი ყლეო, ვლაპარაკობ ტიკტოკისთვის. მაცა, მაცა, ჩუმად რა ვერ წამი. ჰაის. არა, არა. აუ შენი ხმა არ გამომდის, შენ გამიჯობი. აა, ბლა! როგორ შვები? დემონსტრაცია მინდა გიო, შენი ხმის. ნუ ეხლა ამ ლურჯ თმიანს უნდა რომ ვასწავლო ვლოგერობა. კაი, კაი, ესე, კაი, კაი. ხო. მოგესალმებით, დღეს გადავიღებ. დაიჯვი ზანგო, არა ვლაპარაკის უფლება არ მოგვიწია. კაი, ჩუმად. Hi guys. It's my ღლეობა თავი აქვს. მაცა არ წამი. მაცა, მაცა, მაცა. ფეხი რატო გადააგდე? ბიჭო, კაპკანი გაგიდგით, რომ მეთქი გადმოხვალ და დაკენწრება თქვა და მე შემოვედი გადმოვედა მეც რა. ვინ აკვებს მე? კაი, ვერ წამი, ბლოგის დროა, ბლოგის დროა, ბლოგის დროა არ ვიცინით. Hi guys. It's აუ მაფიას ტრეილერი ნახეთ ბიჭო. იდი ნახვისა. ორ წამი, ორ წამი. მოიცა შუქი მიანათე. ჩუმად, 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 პოპულარული ვარ. Hi guys, it's my Hi guys, it's my new დამწყები ბლოგ მეგობრებო, ეს არის დამწყები ბლოგერი და ეპატიება, არჯერ სადამ რა არაფერი არ გამოვიდა. კაი, კაი, всё, всё. აი ეს PUBG-ს პლეიერი ტყნავს ტვინს და რო ავბრინდებით გადავაგდე ვედფრენიდან. PUBG ჩაიტ. კაი, კაი, всё, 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 ყურადღება, სერიოზულად, სერიოზულად, ხო, შუქი განათება 3 2 წავიდა კადრი. Hi guys, it's my new channel. აუ ჰანა ჰოვო არის იმენა. აუ წარმოიდგინე რა დაბალი დონის ბლოგერი უნდა იყო რომ ამ ზანგმა დაგცინოს. ხო და, ხო და, ჩუმად, ჩუმად. ჩუმად. Hi guys. ვაიმე ბიჭო, მისმინეთ თქო. სამ ლარი და მერიცხა საქართველოზე. ბიჭო გადავება იცი რა არის? Hi guys, it's my new ვაიმე მადლობა. მაცა, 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 ჩუმად ორ წამი. მუტელი და ვარეფანდი. მაცა. მინერი გაგიკეთე. ჩენო, მისმინეთ, ჩენო, მისმინეთ. იდი ნახო. No. მაცა, შუქი მოამზადე, შუქი მოამზადე. No. Hi guys, it's my new channel. No. From today, I will Get out. every morning videos how I'm jerking off. See you soon. Press upload button, girl. Queen, slay. რას გაიგებ ხო ვერ ხარ. მწრეველი ხარ კიდე მწრეველი. მეგობრებო, ეხა მაცვია Nike Pro, მაგრამ შემდეგ ვლოგებისთვის აუცილებლად Big Mish ჩავიცმევ. ჩავიცვამ, ნუ როგორც არის, პოხუი მე მეპატიება ბლონდინკა ვარ. შენ შაველი გაქვს? ეს ვინ არის? ეს მეოთხე ვინ დაჯოინდა? ეს ჩურკა ვინ არის? ეს შენ რა გაველი რა კუშ რა კუშკა თუ პერსი? მე მაქვს იდეალური გლადკი უწუგით გაპარსული გაუთოებული ყველაფერი. ვა ბაზუკი. და არ ყოფილვართ ასე რომ წამო. ხო, ბლյად, 5 წუთი ვლოგებს დავახარჯეთ, ერთი ვიღაც წამო მაღლავი. ერთი ვიღაც მე ფეხი არ მაქვს. ვიღაც ტვინ უკვდარის წერვა იყო, ჰაი გაის იქით ვერ გაცდა. ჰაი გაის ისმა უფ, ეს ვინ არის, ბლյად, ვიღაცის ბოიფრენდი არის მოკლედ. ჩემი. არა, ჩემი კი არა, ჩემი. არა, გოგო, ეს ჩემი ყოფილი უაიმე რა სახეა, მაგ პროსტა გამოეყლება მას, მაგრამ შეხედეთ მეგობრებო, რამხელა ყლე ექნება ეხლა ამას. სიმაღლე თუ ამხელა ყლე რამხელა ექნება, წარმოიდგინეთ მეგობრებო. მეგობრებო, რაღაც გაჩვენოთ, იმ მონსტრს არ შეხედოთ. აი უბრალოდ შეხედეთ რა ლამაზი ფისვა მყავს ჩემს უკან. შენ არ ხარ ფისვა, ის არის ფისვა. ხო, რა ლამაზი კისკა. მარე მე უფრო ლამაზი კისკა მაქვს და განახებ ჩემს OnlyFans-ზე, გამოიწერეთ. 4 4. არა ეს რა არა იყო მეგობრებო, ლამზირა არა. ბლანძინკა 69 არა, ლამზირა მე OnlyFans-ზე. ვარ, მე ვარ ლამზირა და აუ კი, ამას მოდი აქ. მოდი შენ კაფკას და რაღაცეებს, იმიტომ რომ ისა ვარ რა, ყლე ვარ რა. ოპა. ოპა, გავისმანე ნახვი. ბომჟი გახდი? აიღე, კამერას აიღე, კამერას. მეგობრებო, მეგობრებო, შეხედეთ როგორ შემოტრიალდა ბედი. მეგობრებო, უყურეთ როგორ შემოტრიალდა ბედი. გაეცალა თუ არა ბეხი, ეგრევე დამიყარა თავისი ნივთი. როგორ არის ქმარი რო კვდება და იმას რო გაძლევენ. ყველა ბარგი ბარხანა რო შენგბარდება, როგორ არის? ალიმენტები. არა, ალიმენტები არის, როცა ბავშვები ყავს და რაზე იძახით? მეგობრებო, აი ახლა ბიჭმა რო დამპატიჟოს დეითზე, აი აქ. აქვე ბუჩქებში. აბა მოდი, принимаю. გამოიარე. Принимаю заказы. სად აქ? ხო, одну колу, да, заказывали. Нет, я заказывал pussy cocktail. Я заказывал რა ქვია აი მე თქვენ დები ხართ, პროსტა შეხედეთ რა მაგრა გვანან მეგობრებო. არა, იმას რა ქვია? კაცი, რა ვიცი, შეიძლება თქვენ ინსტაგრამ. ბარზე არ შედგეთ ტურდღლიანი ბეხებით ჩაჯუქე მოსწერვა ბოზო. ქვემოთ ჩადით ტურდღლიანი ბეხებით არ შედგეთ. ეგა dog boy. აი პროსტა შეხედეთ რა ველურები ფეხსაცმელს აგდებენ ბარის იმაზე სადაც გოგო, ინსტაგრამში შეიძლება. და ხნახ თავს დამაჯი თავის სუნიანი პროჭით. კაცი ქალო ტრაკი შენი ტანის ფასი ჩემი მარტო ტრაკი არის გადი აქედან გააიშვე ქალო. პარკური ნახვი. გავედი გავ სპაიდერმენდი აქედან ნახვი. ვი! მე დღეს ვარ მიშლენის ჰოტელში. დღეს უნდა დავლიო აზეთილი კაცის ხო რა. მივხდით კაროჩე თეთრი თაფლი და აი ასე რა. და მკვდარზეც რა აუ მეგობრებო, უბრალოდ შემომხედეთ, მკვდარზეც რა ლამაზი ვარ, პროსტა უკნიდან რა ხედია. ვაიმე, რა ხდება? მე არ მომაყაც შემთხვევით. ვაი, ვაი, ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. სხვა დაგივარდა. ბლა. არა, ეს უკვე მე დამივარდა. რა კაპკანს გადაუვარდა ყლეზე. აი, რატო არ ო, ბლյად. გოგოებო,. მე გამიქეცი. ფეხსაცმელი ჯერ არ ვიყიდ. რომელი ვიყიდო? 25 სიცოცხლე თუ სტამინა და სპიდი? სპიდი და სტამინა ბევრად ჯობია. შენ რო გაცვი 25 სიცოცხლე და კასკა რო გაქვს? ეგ სულ ეგრეა ხოლმე მაინკრაფტში ალმაზებს რო პოულობს, ყველას თვითონ იღებს. ვინ პოულობს ეგ ალმაზებს მითხარი ნიკა? ბიჭო, ეგ ალმაზები რო იპოვო, მე არ გჭირდები, შენ კვერცხ ხო? ვინ პოულობს მაგ ალმაზებს ნიკა? მაცა და სახლში შენ ხო ცხოვრობ ხოლმე, სახლს ვინ აშენებს ხოლმე? მე ერთხელ ააშენე შენ დანარჩენებზე სულ მე ავაშენე. რა აშენე შენ კვერცხ ხო? გააჯვი ხა. დავნიხარ რა. ბლად ეს კიდიანი მაქვს მე ფეხსაცმელი თუ გინდა ნახე აქ. Johnny, is it you? არა ეს ვიღაც. Johnny, scenes, Johnny. ეს ვინ არის გააჯვა სამ ქალმა? სად არის? არ ვიცი, დარბის აქ ფსიქოპატი. სად გაქრა? შენ რატო ათრევ მაგას? აი რომ მოვა ვესვრი იმ მყლეობა. აი ესე ბოზო. შენი დედა შევეცი. ბლად, ეხა მოგკლავს. წავედი აქედან გავაჯვი. დამენძრა ბლად. აქედან მივდივარ სახლში ეგრევე. ჰა, ჩემი ყლე ვერ წავალ აქედან. ბლად. ერთი შეცდომა და ეს ინვენტარი მიდის ნახვა. რამდენი 1 2 3 ბექპაკი მაქვს. მთელ ფოტოებს ამაზე ჩავხარჯავ. რასაც მოვასწრებ, მოვასწრებ. შენ დედა. რა ყლე ხარ? ე, შეგ ხო არა გაქვს, როგორ ვერ დაინახე? ვერ დავინახე. აა ჩემი კიო სუფთა ის ხარ, სუფთა Instagram ბლოგერი ხარ. სუფთა ყლე ხარ. არ, სუფთა დიპი ვარ. ეგეც სიმართლეა. რანაირად დაკარგა ყველაფერი. ერთი შეცდომა და ნახვიზე გავუშვებ მთელ ინვენტორსო და ეგრევე შეცდომა დაუშვა. ნიკა უნიჭო ხარ ნიკა. მე რა შუაში ვარ? მინაზე როგორ აიწიე შენ ჩემო? მე აი ეს ვინ არის ლამაზთმიანი? ლამაზთმიანი გოგონი, კასკის გარეშე უფრო ლამაზი ხარ, არ ჩახვიდე. ანჟელიკა, არ განხვიჩა, არ მირბიხარ ანჟელიკა, ძუკნა არ დამტოვა მარტო. ანჟელიკა დანდექი ამ ყლეობასთან, ანჟელიკა შენ ძუკნა სად გარბიხარ ბრმა ყლეო? დანდექი ამ ყლეობასთან გადაგიხოს არ ვიხარ. გაიწიე მწხვენი. ხო, ეგრე გაქვს მუტელიც შენ ბოზო. დაიმახსოვრე დასასრულო იყო წინასავი. ვაი მე ვაი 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 რა ხდება? ვაი ვიღაც გამოუმპატიურებელი არის ქვემოთიდან ჩავხტე ბუხ. ვინ იყო ბიჭო რა? ბლად მორბის. შემეშვი. ობოლო. მოდი ამიყვანოს და აგიყვანოს არა დადი ჩემ და შევუშვი შენი დედა შევეცი. სკვიდვარდი ყდენ ბიჭვარი, ჩემ დანკალ ხელი ძუკნა, ჰაჰა, ჩემ დანკალს უშველე, ე მაგარი გოგო ვარ. ეს ეხლა მოვიდა წოვლებაზე. ცოტა შემოაგვიანდა. მოიცა ამ წითელ ყლეობას გადავუღოთ. მეგობრებო, ეხლა ზურგით მივდივარ. ოპ, სელფი ჩავსალხე. სელფი გადაიღე საერთოდ მაგას, ანუ. დამიგაგა ოე. ო, ბლად, შავი განდონი. ვაიმე მეგობრებო. არა მეგობრებო. უნდა გავაჯვათ აქედან. რა დროს მეგობრებია ბიჭო წავედი. რა ხდება? იქ რა არის, რატო? ნახე რა მოხდა, ბლა, ჩაითრია. ჩაითრია, ბლა. ის წითელი ყლეობა რო იჯდა ჩაითრიეს. ფუ, ნახე, სამი კამერა მაქვს, მდიდარი ვარ. მეგობრებო, მდიდარი გოგო ვარ, სამი კამერა მაქვს. Bombastic side ass. Criminal bombastic side ass. Rock and roll. Rock and roll. რა შვეშია rock and roll? მაცა ამას რო გადავუღო არ იმუშავებს? გოგოებო, რას ტაშკას ვაკეთებ? ჰა ესე. არ იზავს? Bombastic side ass. ეხა რო ჩავიჯვავთ ხო ხვდებით? ხო, ჩავიჯვო, ბოლო დღე არის თან. უკვე ჩავიჯვით ნიკო. მეტი რაღაცი. კი მეტი სადღე ჩავიჯვათო. იმას მეტი სად რა ხდება? აფიხდა ვიღაცა აფიხდა. და გაფრიზა საშინლად. ბიჭო. ჰა? აა, Squid Games-ი გაიჭედა? ეს ვინ არის? ვინ? ეს როდის მოხდა მე რა დავიჯვი. ერთი ფოტო გადაქვს. ბიჭო მოვაჭიდე, მოდი მოდი მოდი. ბიჭო ესეც მოკვდა ნახე. მოიწიე, ორივე მოიწიე. ორივე. აა აა. ჩეჩებო 400 500 მაძლევს ამას რო უგებდე. ყველამ ჩაახარჯეთ ამაზე. შეიძლება გვეყოს. რა, ორვაფეხას? ხო, მე 200 დავაი, მეორესთან ერთად. მოდი ამ და ჯერ ვცემოთ ეს შენ ვისაწოლებ. გადავუღე ამას ხელებში რო მე ხელებში უღებდი და 500 მაძლევდა. რამდენი მაგცა? 400, 513. დადექით ბლია. დავაი, ჩავიკუზოთ ეხლა. დავაი. ვა. რამდენს იღ აუ ეხა წესით უნდა მოვიგოთ, ხო იცი გავიდეთ. ხო, 3000 გვაქვს, 500 რამდენჯერ მოგვცა? 500 რამდენჯერ მოგვცა? რა კაიფად მივიღეთ. დოხვია ჯერ. ნახოთ მაინც. როგორები გამოვედით. ამ ორმა პატიოსანმა მონსტრმა გვიჯიგრა. ეს რატოა მეოთხეზე? რა ლამაზები ვართ ბლია. გოგოები ვდგავართ. ჰედჰანტერები ვართ ბლია. ეს ქვიდ ვართ ტანავს. ჩამისრუტა იმან. რვა ფეხა. რამდენი მოგვცა? აი წავაგეთ. რამდენი მოგვცა? და რატო წავაგეთ? ჩემი არ გვეყო ვითომ? ბლია 7000 უნდა გვეყო. ავიღეთ 7000 შენი აზრით? ბიჭო რავი 500 თუ ავიღეთ 10 ჯერ. აბა დავითვალოთ, ე, ფოტოები დაითვალე. 500 პლუს. ამაში არაფერი? Repeated photo აწერია, განმეორება არის. აუ დებილები ვართ. სხვაგან უნდა აუ რა გადაგვეგო. დაუნები ვართ. და იქ რატომ მიწერდა რომ 500 მაძლევდა? იმიტომ რომ ბლანდინკა მე კი არა შენ ხარ შენ დეკენები. გავცვალეთ წავედი. შეღებილი ხარ შენ ბოლოს ვერ ხედავ. რეალურად ბლანდინკა. ვიუ, სკრიმ. ბლია რა მოხდა? კრისა იბანე. გადაუღე? ხო. შენც გადაგიღე როგორ დაგაწვინა. მე შეეძ. ნახე ნახე რა სახით იყურება. უკმაყოფილო სახე რო აქვს. აი ეს და ოს სპლინტერი ბლა. ბატონო ვირთხა. რა სპლინტერი? ეს ვინ ააყირავა? სპლინტერმა ააყირავა? ანუ კარატის გაკვეთილები ტყუილად არ ჰა? მოგიტყა უი ეს მოკვდა? უი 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 მოდი მოგეფერო ყლიშვილი. სად არის? აა. სტრიმზე. და მერე ბროლებს იმას როგორ გამოდიხარ. ჭყიტავს. ოპა, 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 მაგრამ არა, მაგისთვის ის მილოტიკაცია საჭირო. ამს ხო ესე როგორ მიყურებს შოტის გაზობლია. так. აბა შენ თავი უნდა აქ იცი შენც კიო. გ გ გ გ გ გ გ გ. ო ჩემი. ეხა შენ ჯერია. მოიცა? აბა შენ რა გიგონა, მე პროსტა მოგეცი. ოპა, წავიდა. პროსტაზე არ იყო, აი აქ ჩამოკიდებ, აი შენ სურათი აქ იქნა. რატო გინარხლებ? რა არის? ხო, და უნრაველ რა არის? ე? მოიცა?